ეროვნული სატყეო სააგენტოს იმერეთის სატყეო სამსახურის ორგანიზებით ხონის მუნიციპალიტეტის სოფელ კინჩხეში გამწვანების აქცია გაიმართა. დღის განახლების პროექტის ფარგლებში 7000 წიწვოვანი ნერგი დაირგო. კამპანიის ფარგლებში გასამწვანებელი ნაკვეთი სოფელ კინჩხეში შეიჭრა ტერიტორიას დაღუპული ტყის რეინჯერის მამუკა ღაღანიძის სახელი მიენიჭა. ფართობზე გახლავთ აქცია მწვანე საფარის გაძლიერებოდან განაშენიანების განაშენიანება, სადაც დღეს 3 ჰექტარ ფართობზე შეივსო 7000 ნერგი. აქცია არ არის მარტო ხონის ხონში, ეს არის პერმანენტურად თელეს რეგიონში. ყველაფერი კეთება, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა მოსახლეობამ იმერეთში იგზნოს აღნიშნული აქციების ფასი. ხეების დარგვის აქციაში ადგილობრივი მუნიციპალიტეტის არასამთავრობო ორგანიზაციების საჯარო უწყების ხელმძღვანელი პირები, თანამშრომლები და ღაღანიძის ოჯახის წევრები იღებდნენ მონაწილეობას. ეს ახალგაზრდობა, რომელიც გამოვიდა ამ საქმისათვის, ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ქვეყნისათვის. ბუნება მბრძანებელია, ბუნება შემოქმედია. ჩვენ ბუნებას უდიერად რამდენჯერ მოვიყარით, იმდენი ვიწვნიეთ მწარე შედეგები. იგივე მეწყერების, ღვარცოფების და ასე შემდეგ. და მე მოუწოდებ ყველას, ყველა ახალგაზრდას და საერთოდ ყველა ჩემს თანამემამულეს, რომ ტყეში როცა შევდივართ, შეშის ასოციაცია არ უნდა გვიჩნდებოდეს მარტო. დამიწის დღესთან დაკავშირებით სატყეო დეპარტამენტის ინიციატივით და მუნიციპალიტეტის გვერდითგომით საერთო მუნიციპალიტეტის თანამშრომლები აქციაში გამწვანების, რომელიც მნიშვნელოვანია არამარტო ხონისთვის, მთლიანად რეგიონებისთვის და სასურველი იქნება, რომ მასშტაბურად იყოს და ყოველწლიურად გრძელდებოდეს ესეთი აქციები, რათა მომავალ თაობას გადავცეთ ის დანატოვარი, რასაც ქვია ბუნება სიმწვანე და რასაც ქვია ჯანსაღი ცხოვრება. ტყის განახლების პროექტი პერმანენტულად გაგრძელდება და იმერეთის ყველა მუნიციპალიტეტს მოიცავს. იმერეთის რეგიონში მსგავსი ტიპის აქცია 12-ვე მუნიციპალიტეტში ჩატარდება. ხარეში სულ 57000 ძირი ხე დაირგვება. აღნიშნული ღონისძიების მიზანს ქვეყანაში მწვანე საფარის გაზრდა და ჰაერის დაბინძურების დონის შემცირება წარმოადგენს.